საცირკო სანახაობა. ბავშვებს სწორი ჩვენთან უვითარდება და ნელ-ნელა უყალიბდება წარმოდგენა საკუთარი თავის შესახებ. გამოყოფს თითეული საკუთარ თვისებებს, შესაძლებლობებს და სურვილებს. ჩვენთან თითეული თამაში თუ აქტივობა უფასების ჩართულობას მოიხდება, რაც ხელს უწყობს გავამყაროთ ემოციური კავშირი თქვენსა და პატარებს შორის. ამიტომ გადავწყვიტეთ ყველა ერთად ერთი მხიარული დღე მიუძღვნათ ჩვენს პატარებს. ახლა კი ვუხმობ მხიარულ ჯამს.